ენგურჰესი ენერგეტიკული ობიექტი, რომელსაც ელექტროენერგიით ქვეყნის უწყვეტად მომარაგები საქმეში გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს, მსოფლიო დონის ატრაქციად ყალიბდება. როგორია ტურისტული დანიშნულებით ენგურჰესის განვითარების პერსპექტივა? ამ თემას დაეთმობა ენერგეტიკის რუბრიკა დღეს. რუბრიკის ავტორი ანუკი ბატიაშვილი გვერდება სტუმართან ერთად. გამარჯობა ანუკი. მოგესალმები სოფო, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. ქვეყნის ყველაზე მნიშვნელოვანმა ენერგოობიექტმა 2022 წლის მაისიდან ტურისტული მნიშვნელობა შეიძინა და ვიზიტორების მიღება დაიწყო. როგორია ენგურის ატრაქციის არსებული მარშრუტი, რამდენად მზარდია დაინტერესება კერძო სექტორის მხრიდან ჩადენ ინვესტიცია ინფრასტრუქტურის განვითარებაში და როგორ ფუნქციონირებს მსოფლიოში მსგავსი უნიკალური ენერგეტიკული ობიექტები ტურისტული მიზნებით, ამ თემებზე დღეს ჩვენ სტუმართან ენგურის ატრაქციის დირექტორთან ნიკოლას ანთაძესთან ვისაუბრებ. მოგესალმებით იკა, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა თქვენი ინტერესისთვის. მარშრუტები და ლოკაცია. რა სთავაზობს დღეს ენგურის ტურისტული ატრაქცია ნახველს და მაინტერესებს აი 2022 წლის მაისიდან რამდენად მზარდია დაინტერესება ნახველების მხრიდან? აა კი ბატონო, პირველ რიგში გეტყვით რომ ესე იგი მზარდობა აქედან დავიწყებ, ძალიან დიდია შარშანდელთან შედარებით, დაახლოებით 40%-იანი ზრდა არის შარშან და იქ ნამყოფ ადამიანებთან შედარებით და ეს ძალიან გვახარებს, რომ ასე ვთქვათ, ზუსტად მედიის დახმარებით, სოციალური ქსელების დახმარებით ძალიან გაიზარდა მოთხოვნა ჩვენთან ვიზიტზე. აი ზუსტად ესენიერენ ადგილობრივი მოსახლეობა, ყველანაირი სეგმენტი, რომელიც სვანეთში მიდის, მაგრამ საბედნიეროდ მზარდია, მაგალითად აჭარიდან ძალიან ხშირად გვიკვეთავენ ტურებს, ქუთაისიდან სკოლების დაინტერესება ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ბევრი სკოლა ჩამოდის წელს, დაახლოებით 15 სკოლა იყო უკვე თან დიდი მოცულობით ბავშვებით ჩვენთან სტუმრად. ესე იგი თავაზობთ სამ ვთქვათ მარშრუტს, ესენია საფეხმავლო, სადაც შედის უბრალოდ გადახედვა, კინოთეატრი, სადაც ყვებით ენგურჰესზე, თუ როგორ აშენდა და როგორ ასე ვთქვათ მიმდინარეობდა პროცესები და ანიმაცია გადის, სადაც როგორ მუშაობს ენგურჰესი ძალიან ნათლად არის წარმოჩინებული. და აქვე გვაქვს ქეთი მელქაძეს არაჩვეულებრივი გამოფენა გალერეა კინოთეატრთან, რომელიც ნახველს გულგრილს არტოვებს და მიჯერეთ, იმიტომ რომ ერთხელ ვინ შედის, ის ბევრჯერ მოდის და ნახულობს კეთი მელქაძის გამოფენას. ეს სამშენებლო ბადით და ნახატებით არის ძალიან საინტერესო და ამაღელვებელი ნამუშევრები აქვს. ეს არის პირველი ტური, მეორე ტური არის ჩვენი გიდით, ჩვენი ავტობუსით გადადიან კაშხალზე, ნახულობენ წარმიმღებში ნაგებობას, ეცნობიან ასე ვთქვათ მუშაობის სპეციფიკას და დამატებით შედის კინო და გალერეა. და მესამე ტური, რაც ყველაზე გრძელი, ეს არის თავიდან ბოლომდე დაახლოებით 2 საათ ნახევარი მიმდინარეობს ვიზიტი, სადაც შევდიან დისკური ფარების შენობაში, თვითონ კაშხალში, კაშხალზე გადადიან, კაშხლის ტანში 315 დონეზე, იქ მთელი რიგი ინსტალაციებია გაკეთებული და ეს დაახლოებით 2 საათ ნახევარი გრძელდება. ეს არის მესამე ტური, რომელზეც ასევე დაინტერესება ძალიან მზარდი და ასე ვთქვათ გეომეტრიულად მზარდია. თუ გაქვთ დაგეგმილი ახალი ლოკაცია, ვიტყოდი მე მახსოვს, იყო ზიპლაინზეც ლაპარაკი და შუშის ლიფტზეც და ამ ვიზიტორებისთან ერთად თუ არის კერძო სექტორის მხრიდან დაინტერესება რომ? კი ბატონო, პირველი გეტყვით რომ ამ არსებულ ასე ვთქვათ მარშრუტებში ლოკაციები ემატება, აი მაგალითად როგორც გითხარით მოკლე ტურში ემატება, წელს გაიხსნება ესეთი გალერეა, სადაც იქნება წარმოდგენილი პეტროგლიფები, ანუ ქვის ხელოვნება საქართველოში ერთიანად იქნება წარმოდგენილი და სანახაობა ვფიქრობ საინტერესო იქნება, იმიტომ რომ საქართველოში ბევრგან არის ეს პეტროგლიფები აღმოჩენილი და გვინდოდა რომ ერთად ეძლზე მოგვეყარა თავი და ასე ვთქვათ წარმოგვეჩინა. ასევე ჩვენ ახალი შენობა დავდგით, მზადდება, მომზადდა კონცეფცია და ახლა ასე ვთქვათ ტექნიკურ საკითხებზე ვარ გადაცული, გაიხსნება პატარა მუზეუმი, სადაც წარმოდგენილი იქნება კაშხლების მშენებლობის ისტორია. აი მათ შორის გეტყვით რომ ბევრმა თუ არ იცის, თახვები, ეს არსებები, ძალიან საყვარელი არსებები არიან ერთ-ერთი ძლიერი იმის კაშხლების მშენებლები. და შეგიძლიათ ნახოთ ინტერნეტში წეში საკმაოდ და აი ამ მუზეუმში მოუყვებით ზუსტად ესე დაწყებული თო მუზეუმ კაშხლების ასე ვთქვათ განვითარების ისტორიას. რაც შეეხება აი თქვენ კითხვას, თავარ
კითხვას, რომ იმ პროექტით, რომელიც თავის დროზე ენერგეტიკის განვითარების ფონდის მიერ მომზადდა, ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია. ეს არის ენგურესი, როგორც მსოფლიო დონის ტურისტული ატრაქცია, მსოფლიო დონის ატრაქცია. იმ პროექტიდან გარკვეული სიგნალები არსებობს, რომ დაინტერესება არის. მაგალითად, ჩვენ რომ დავიწყეთ მუშაობა, ვფიქრობდი სხვა სამსახურიდან, როცა ვიყავი ჩართული ამ პროცესში, ფიქრობდი, რომ რა გახდა, რატო არ გამოვყავით ამდენი ფული, 100 მილიონამდე ჯდებოდა ეს დიდი პროექტი. ამ ენგურჰესის განვითარებისთვის აქ რომ გადმოვედი, აქ სხვანაირად შევხედე და რა თვალსა ესეთ, სანამ ვიზიტორები არ გვეყოლება ის რაოდენობა, სადაც გამართლებული იქნება ნებისმიერი ინვესტიციის ჩადება, რა თქმა უნდა, გაუმართლებელია დიდი თანხების მოზიდვა. აი ზუსტად აი ამ მიდგომამ, რომ ჩვენ 2 წელიწადში 120000 ვიზიტორზე მეტი ყავდა, განაპირობა ის, რომ ზიპლაინზე გამოჩნდა კერძო კომპანია, რომელთანაც უკვე დავასრულეთ მოლაპარაკებები და დაიწყეს პროექტირების პროცესი, ანუ ცოტა მარშრუტი ცვლით იმ ძველი ზიპლაინიდან, დაიწყეს პროექტირების პროცესი და მომავალ წლის გაზაფხულზე ზიპლაინი ექნება უკვე ენგურჰეს. ასევე კერძო კომპანია შემოვიდა და კედელზე განხორციელდა, წელს უკვე, ასე ვთქვათ, ჩაეშვება ეს პროცესი, კედელზე ცოცვის ატრაქცია გვაქვს. ასე რომ ნელ-ნელა, ანუ ვიზიტორების რაოდენობის აზრდასთან ერთად ინვესტიციების ინტერესიც იმატებს. და ძალიან მოკლე დროის სიმცირის გამო გკითხავთ, წყალსაცავს და მსგავს თაღოვან კაშლებს სოფიოში იყენებენ ტურისტული მიზნებით. თქვენ აი თუ გამოყოფთით რომელიმე გენერაციის ობიექტს სოფიოში, რომლის გამსვლების გაზიარებასაც ენგურისთვის ისურვებთ? რა თქმა უნდა, ვისურვებ და უკვე გვაქვს. ეს არის ჰუვერის კაშხალი ამერიკის შეერთებულ შტატებში, ყველაზე ცნობილი კაშხალი, 8 მილიონი ვიზიტორი ყავს წელიწადში, საკმაოდ საინტერესო მოწყობა და წელს USAID-ის დახმარებით, სამინისტროსი და ამერიკის საელჩოს დახმარებით განხორციელდა მათი საპასუხო ვიზიტი, თორე ჩვენ რო პროექტი დავიწყეთ, ჩვენ ვიყავით ადგილზე თავის დროზე გავეცანით და მათი საპასუხო ვიზიტი, რომლებიც გვეხმარებიან ვიზიტორების მართვისა და უსაფრთხოების საკითხებში, მთელი რიგი რეკომენდაციებს მოგვცემენ წელსვე. შესაბამისად, აი ეს უკვე ჩვენთვის ძალიან დიდი წინგადადგმული ნაბიჯი იქნება, ჩვენი პარტნიორი ამ მიმართულებით არის ჰუვერის კაშხალი, რომელიც მსოფლიოში ლიდერია, მე მგონი, კაშხლებში, სადაც ვიზიტორების რაოდენობა. ძალიან დიდი მადლობა, მე გისურვებთ წარმატებებს. მე დღეს ამით გემშვიდობები და იმეც ვიტოვებ, რომ უახლოეს პერიოდში ერთად მოვახერხებთ ენგურის დათვალიერებას. ენერგეტიკის სექტორში მიმდინარე მნიშვნელოვანი ამბებით კი მომავალ პარასკევს შევხვდებით. დიდი სიამოვნებით ვეწეოდი მეც ენგურს.